Парламент оппозиции снацили ქართული ოცნების депутатებს ხვდება. Შეხვედრის მთავარი თემა ახალი ომბუდსმენის არჩევის წესია. Ეს საკითხი ევროკომისიის რეკომენდაციებშია გაწერილი. Მართველი პარტიის მიერ ორგანიზებულ დღევანდელ შეხვედრას არ დაესწრებიან პარტია ლელოს სტრატეგია აღმაშენებლისა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები. Ისინი მიიჩნევენ, რომ პროცესი ფასადურია და ხელისუფლებასთან მოლაპარაკებები არ ღირს. Საინტერესოა, ეყოლება თუ არა ქართულ ოცნებას ომბუდსმენობის საკუთარი კანდიდატი ნატა კვირჩილაძე. Მოგვიყვება დეტალებს პარლამენტიდან. Შეხვედრა, რომელიც ამ წუთებში საკანონმდებლო ორგანოში მართველი გუნდის ინიციატივით მიმდინარეობს, ბოიკოტს უცხადებს ოპოზიციის ერთი ნაწილი. დღევანდელ შეხვედრას არესწრებიან ნაციონალური მოძრაობის ლელოსა და სტრატეგია აღმაშენებელის წარმომადგენლები. ისინი აცხადებენ, რომ ნებისმიერი შეხვედრა, რომელსაც მართველი გუნდი 12 პუნქტის შესასრულებლად მართავს, არის ერთგვარი მცდელობა იმისა, რომ მართველმა გუნდმა არაფრის კეთებით დრო მოიგოს, რაც შეეხება მათ პოზიციებს სახალხო დამცველის კანდიდატთან და მისი არჩევის წესთან დაკავშირებით. Შეიძლება შეიძლება ითქვას, რომ მათი პოზიციები მკაფიოა. Ისინი აცხადებენ, რომ სახალხო დამცველის კანდიდატი უნდა შეერჩიოს მესამე სექტორმა და სწორედ მათ მიერ დასახელებულ კანდიდატს დაუჭერენ გარკვეული ოპოზიციური პარტიები და შესაძლოა ოპოზიციური პარტიის სრული სპექტრი. Მხარს ისინი აცხადებენ, რომ მთავარი პირობა, რომელსაც სახალხო დამცველის კანდიდატი უნდა აკმაყოფილებდეს, ეს არის მაღალი სანდოობა და მისი დამოუკიდებლობა. Ხელადოს სხდომას, შეხვედრას არ დავესწრებით სამუშაო ფორმატში, იმიტომ რომ ჩვენი პოზიცია იყო განცხადებული და რჩება ზუსტად ისეთი, როგორიც ეს იყო რამოდენიმე კვირის წინ. Ფრაქცია ნაციონალური მოძრაობა ხარს დაუჭერს არასამთავრობოების მიერ წარმოდგენილ კანდიდატურას. არასამთავრობოები უკვე მუშაობენ რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია და ჩვენთვის ცნობილია კანდიდატის შერჩევაზე და ჩვენ რეალურად ოპოზიციის ის ნაწილი, რომელიც ძალიან დიდი მნიშვნელობას ვანიჭებს, მათ შორის 12 პუნქტის შესრულებას და ომბუდსმენის არჩევას, რაც არის გამორჩეული ერთ-ერთი ზუსტად საქართველოს დემოკრატიისთვის, დაუჭერთ სწორედ ამ კანდიდატს ხარში. ჩვენ ვთქვით, რომ საპარლამენტო საქმიანობაში ვერთვებით საკომიტეტო, ბიუროს და პლენარული სხდომების ეტაპებიდან. დანარჩენ საკითხებზე ჩვენ გვაქვს პოზიციები, რომელიც ყველასთვის ნათელია. იმისთვის, რომ შესრულდეს ევროკავშირის ძალიან კაფიო მითითება, რომ უნდა მოახერხოთ დამოუკიდებელი და მაღალი ნდობის მქონე კანდიდატი ომბუდსმენად, ჩვენ სამ ეტაპს ვთავაზობთ ყველას. არასამთავრობო ორგანიზაციების ნდობის მქონე ხალხიდან შევარჩიოთ კანდიდატი, რომელსაც ხელისუფლება და ოპოზიცია მხარს დაუჭერთ ერთობლივად. შეგახსენებთ, 90 ხმა არის საჭირო ომბუდსმენის ასარჩევად. კანდიდატებს, რომელსაც შეერჩევს სამოქალაქო სექტორი და ამ კანდიდატებიდან ავარჩევთ იმ სახალხო დამცველის კანდიდატს, რომელსაც მხარს დაუჭერს სტრატეგია აღმაშენებელი. Მე იმედი მაქვს, რომ ოპოზიციის ფლანგზე სწორედ ეს პოზიცია იქნება გაზიარებული. Როგორც მინიმუმ, ყველა ვისაც ჩვენ ვისაუბრეთ, სწორედ ამ პოზიციაზე არის. ქართული ოცნება შეეცდება საკუთარი კანდიდატურის გაყვანას, მაგრამ ეს იქნება ჩვეულებრივი ტესტი ყველა ოპოზიციური პარტიისთვის. თუ ხარ ოპოზიციური პარტია, არ მიეხმარები კანდიდატის გათრევაში, სულ რამდენიმე ხმაზე არის საუბარი, რაც მათ აკლიათ. Თუ ხარ ოპოზიციური პარტია, უნდა გაითვალისწინოს სამოქალაქო სექტორის მიერ შერჩეული კანდიდატები და უნდა არჩეს შენი სასურველი კანდიდატი. Რაც შეეხება მართველი გუნდის პოზიციას, დღეს მამუკა მდინარაძემ შეხვედრის დაწყებამდე კიდევ ერთხელ დაადანაშაულა ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრი და მან განაცხადა, რომ სწორედ ნაციონალურ მოძრაობა, ლელო და სტრატეგია აღმაშენებლის წარმომადგენლები უწყობენ ხელს პოლარიზების გამწვავებას, რაც ნიშნავს იმას, რომ ისინი არაპირებენ 12 პუნქტიანი გეგმის ნომერ 1 პუნქტის შესრულებას. დღეს მამუკა მდინარაძემ განაცხადა, რომ ეს სამი პარტია ერთი კონკრეტული დირიჟორის მითითებებით ხელმძღვანელობს. Რაც შეეხება მართველი გუნდის პოზიცია სახალხო დამცველის არჩევის წესთან დაკავშირებით და კანდიდატთან დაკავშირებით, შეიძლება ითქვას, რომ დღეს მამუკა მდინარაძე თავის განცხადებებში არ იყო მკაფიო, მას კონკრეტიკა აკლდა. Ის ფიქრობს, რომ დღევანდელი და ხვალდაგეგმილი შეხვედრა მესამე სექტორთან იქნება გადამწყვეტი მათი პოზიციების ჩამოყალიბებისთვის, თუმცა არ გამორიცხავს იმას, რომ შესაძლოა შეიცვალოს არჩევის წესი და ასევე მათმა პარტიამ, ანუ ქართულმა ოცნებამ დაასახელოს სახალხო დამცველის კანდიდატი. როდესაც არ არის გადაწყვეტის რესურსი, იქ პროცესისთვის არის უშედეგო და თუ მკითხავთ უშედეგო პროცესში რატო არ ვერთვებით, იმიტომ რომ უშედეგოა პროცესი. გამართლება არ შეიძლება ქონდეს
оппозиции გადაწყვეტილებას, რომ პროცესში არ ჩაერთვან, არ ჩაერთონ პარალელური პროცესები წარმართონ და რაღაცა ახალი კონფლიქტური ასე ვთქვათ, კერები გააჩინონ და კოლიზიური კერები გააჩინონ. ამიტომ ვფიქრობ, რომ ადრე თუ დიან ისინი დაუბრუნდებიან პროცესს. იქნება ეს საკითხი ამ შემთხვევაში ომბუდსმენის არჩევის საკითხი, რომელიც დაძრავს ამ პროცესს კალაპოტში დაბრუნებისა ოპოზიციის იმ ნაწილის, რომელიც გაემიჯნა თავის დროზე პროცესს, ეს ძნელად პროგნოზირებადია, მაგრამ ვფიქრობ, რომ შეიძლება ეს ერთ-ერთი ასეთი საკითხი იყოს. რაც შეეხება შინაარსობრივ საკითხს, რომ ალბათ საზოგადოებრივი ორგანიზაციები უნდა იყვნენ უკლეომოსილი, ალბათ ამას გადახედვა საჭიროებს ამ შემთხვევაში ეს პოზიცია. მოქმედ სახალხო დამცველს უფლებამოსილების ვადა მიმდინარე წლის ბოლოს ეწურება. საპარლამენტო წარმომადგენლობა სწორედ წლის ბოლომდე იქნება უფლებამოსილი დაამტკიცოს ახალი კანდიდატი და დაუჭიროს დასახელებულ კანდიდატს მხარი. მართველი გუნდის პოზიცია კი რა წესს აირჩევენ ისინი კანდიდატის შერჩევისას და ვინ იქნება დასახელებული კანდიდატი, 1 სექტემბერს გახდება ცნობილი.